აქციაზე დაკავებული პირები ამ წუთებში დედაქალაქის პოლიციის მთავარ სამმართველოში იმყოფებიან. ადგილზე იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გიორგი კვიჟინაძე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიერთდება. გიორგი, რა ვითარება სამმართველოსთან ამ წუთებში და ხომ არ გაათავისუფლეს რომელიმე დაკავებული უკვე? Salome Akominashvili, ertioni natsionaluri mozdraobis tsevri, romelic samartaldamtsvoeba aktsiis darbevis dros daakaves, man ukve datova digmis mtavari samartvelo khelts'erili saphudzvelze gaatavisufles, is mashin daakaves, rodesats mshvidobiani aktsiis monatsleebi imqopebodlen parlamentis shenobis shesasvleltan da samartaldamtsvoelebi tsdilobdnen rom gaitavisuflebinat aktsiis monatsleebisgan parlamentis shesasvle და მაგ დროს დააკავეს აკომინაშვილი საერთო ჯამში, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააკეთა განცხადება. 28 პირია დაკავებული, მათ პოლიცია ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას ედავება.